Rahteva dres cartul sportci, de ratum gaișa la cuceași sisliani datame. Cartul sportsmen a bismir ceadenili, criminaluri danășaule pe viceam natuali arstui sem sirie. Sportsmen a bismir da complectebuli sportului bandebi, ceartului camere visin cindevien de hel ceartul bzola și ertuevien. Esaris politica, romeli zaladuba sa haliseps, da sazugaduba și dau gelovis ganstezaces. Ce în dreptul reportajului Schadia Mizna Dari Sahaus, cartul sportului discreditației este, unebreu e Guaxos, tidi sportul țarbate pe biromlitat, telt cu anas cu ea magie. Treșcen, ghicione, hold pacteps, da am pacteps ședegeps. Pactia isitrom, helis pleba, drez gansa, zgrau sportul țala dobrui politicas. Uheșa de reva sportului federației, bism martel obista complexe, bism procesi, da amaze mușaub, sunt teli sa helis suplebă mancan. Schrametit s-a lăsat pe urtul lui Sastic Maculelubam Romășic. Vorag vei vedea ce u doiștim în acel obden, olcem tvoi și cuidmet dacă au avut șorii saris, odhidzali smeri sportsmeni aici mitanili, s-a zgaduiba da, picra da, erdgorat sportsmene bis stigmatizire bătski gamoicuia. Socialul Ruxelev și Gacita, vorag vei vis, moci da vei vis, da schoad zalos nuri saheobi sportsmene bis, ma discriminire pe eleganța hadebe. Sportul lui Samparo Gergerobi Dums, da gamuzie bis ședege bis deasfruleba se elude. Tumca manam de gacita erti sakmaut sa intereso idea rom sportsmenebis kceva, sportul moedneps migma sporti shesakheb kanoshe tsulebit an individualuri sportuli kontraktebit daregulirdes. Rats didi fizikuri zalis mkone sportsmenebs shezghudvebs dauzeseps. Ra problemebs khedavs dges sportuli sazogadoeba akhalgazerda sportsmenebis chamoqalibebis protsesshi. Gheorghe Nioradzem da Zuran Ergadzem tvali gadaavles arkivs da dghevandel vitarebaze sa intereso mosazrebebsats mouqares tave. Tu Google s-a zăbovit și cartul a tăiat cuantul situației. Sportmenii bine criminali. Portalii au aflat calendarul tarihe bistanului de robit sportan de caușirebul criminalul și am trecut pe scuigdeps. Vedeți Google s-a xerat bisexas ca o cutie cire excursii galogi. Orietas cuțitele. Poți da vedea incidente politicul tapiri spire bășica de izant. Bășin de lichi da obis federației suite președintis ale codavi tășuli s-a dat ziuduist Gheorghe Revazishvili s-a ca obis cam romlepsat cam odzieba. Perzeni mokalakistvis 8000 americani dolari s-a camozalos da kurdul samkharostan kavshir se daveboda procesebi Rustavelis kamzirze gadavit. Ეს იყო პირველი დიდი საპროტესტო აქცია რუსთაველზე ვარდების რევოლუციით მოსული ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელიც სპეც დანიშნულების რაზმმა დაშალა და რომელშიც სპორტსმენები მონაწილეობდნენ. 2011 წელი. Gheorghe Demetradzes განაჩენი უცვლელი დარჩა. Ქვეყნის ცნობილი ფეხბურთელი Gheorghe Demetradze ქურდულ სამყაროსთან კავშირის გამო დააგავეს. გამოძიების ინფორმაციით, ის 2010 წლის ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატზე ეგრეთ წოდებულ მაზავ შიკებთან მარცხსაწინააღმდეგოდ მოგებულ თანხებს კრიმინალური სამყაროს ავტორიტეტების დახმარებით იღებდა. 2018 წელი სისხლის ხვრა ქართულ ძიუდოში. Ძიუდოს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და საქართველოს ჭაბუკთა ნაკრების ერთ-ერთი მწვრთნელი ლომერ ჟორჟოლიანი იარაღის უკანონო ტარებისთვის და ადამიანის დაჭრისთვის დააკავეს. 2019 წელი ფედერაციის პრეზიდენტმა გეგა გეგეშიძემ თავში რკინა ჩამარტყა. ხელჩართული ბრძოლა სპორტის სასახლეში პირდაპირ ეთერში გადაიცა. ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი ამ ძალადობის გამო 5000 ლარიანი გირაოთი გაათავისუფლეს. დაზარალებულმა ქართულმა მოჭიდავემ ზურაბ დათუნაშვილმა კი ქვეყანა დატოვა და სხვა ქვეყნის სახელით ასპარეზობა განაგრძო. 2019 წელი თურქეთის საკურორტო ქალაქ ანტალიაში საფეხბურთო კლუბ ცხინვალის 5 ფეხბურთელი ქურდობისთვის დააკავეს. 2020 წელი ევროპის ვიცე-ჩემპიონი იური ლომაძე ჯგუფური ძალადობის ბრალდებით დააკავეს. ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავეს. ვერცხლის მედლის პრიზიორს იური ლომაძეს და მის ძმას ფეხბურთელ ლუკა ლომაძეს ბრალი თავისუფლების უკანონოდ აღკვეთას და ჯგუფურად ჩადენილ დანაშაულში ედებათ. 2020 წელი 19 წლის გიორგი შაქარაშვილი გარდაცვლილი იპოვეს. სასტიკ ჯგუფურ ძალადობას ემსხვერპლა 19 წლის ფეხბურთელი. 17 დაკავებულიდან 4 სპორტსმენია, 3 მორაგბე და 1 ძიუდოისტი. ეს არის მხოლოდ ფაქტები და ამ ჩამონათვალის ჩვენებით ჩვენი მიზანი არ არის ქართული სპორტის სტიგმატიზირება მოახდინოთ. Ბუნებრივია სპორტსმენების მიერ ჩადენილი დანაშაული ბევრად უფრო მცირეა, ვიდრე ზოგად პოპულაციაში ჩადენილი დანაშაული, თუმცა ეს ყველაფერი მაინც მიუთითებს, რომ დიდ ქართულ სპორტულ ოჯახში ყველაფერი რიგზე არ არის და რაღაც უნდა შეიცვალოს.
და დავსვათ ლეგიტიმური შეკითხვა. Хом არ არის დამნაშავე ამ ყველაფერში ხელისუფლება, რომელსაც ერთგვარი სოციალური კონტრაქტი აქვს გაფორმებული სპორტულ ფედერაციებთან და სპორტსმენებს ორგანიზებული სახით იყენებს საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის. Მაგალითად, კორცხე, სადაც სპორტსმენების მიერ განხორციელებული ძალადობა ღიად გამოჩნდა. ხელისუფლების მხარდაჭერის შემდეგ ჩნდება განცდა, რომ ამ სპორტსმენებს სხვა ტიპის საქმიანობაშიც წვანე შუქი აქვთ ანთებული. ეს ყველაფერი წახალისებული რო არ იყოს ზედა ვერტიკალიდან, ანუ ეს ნათლად არ შეხვდებოდა დღეს საზოგადოებაში, რა ეს აგრესია. სპორტსმენებში კიდე, ანუ ხელისუფლება, არა მარტო ეს ხელისუფლება აქამდეც იყო, მე ყოფილი ვარ მომწრე ამ ყველაფრის, რომ იყო რაღაც ისე, რომ უნდათ რაღაც სპორტსმენები რაღაც თავიანთი მიზნები, ბინძური მიზნებისთვის გამოიყენონ, შემდეგ ამ სპორტსმენებს იმის განს დაუქვთ, რომ რაღაც ხელშეუხებლები არიან. Ასევე თვალი გადავავლოთ სპორტული ფედერაციების პრეზიდენტების არჩევნებს, სადაც ასევე პირდაპირ ვაწყდებით სახელისუფლებო ინტერესებს. ინტერესი დიდია იქ, სადაც განსაკუთრებით დიდი დაფინანსება: ფეხბურთი, რაგბი, კალათბურთი და სპორტის ეგრეთ წოდებული ძალისმიერი სახეობები, როგორებიცაა ჭიდაობა, სამბო, ძიუდო. 2015 წელს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნები უკიდურესად დაძაბულ ატმოსფეროში ჩატარდა. ფედერაციის ყრილობის დელეგატი გეგა გობეჯიშვილი, რომელიც პრეზიდენტობის კანდიდატ რევაზ არველაძეს უჭერდა მხარს, არჩევნებამდე ერთი დღით ადრე დააკავეს. პრესა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნებში ხელისუფლების მხრიდან ზეწოლაზე აქტიურად საუბრობდა. არჩევნებში კალაძის მხარდაჭერილმა კანდიდატმა გაიმარჯვა. ხელისუფლების როლი სპორტული პოლიტიკის ჩამოყალიბებაში დიდია და პასუხისმგებლობაც მასზე მოდის. საქართველოში მოქმედი ყველა ხელისუფლება სხვადასხვა დროს ცდილობდა ემართა სპორტი საკუთარი პოლიტიკური სიმპათიების შესაბამისად და ქვეყანამ მიიღო სხვა სპორტი, ქუჩური სპორტი. ქართველი სპორტსმენები ძალადობას დღეს ღიად ემიჯნებიან. გიორგი შაქარაშვილის ყრილობის საქმემ აჩვენა, რომ შემოსაღებია აგრძალვები, რომლებიც სპორტულ მოედნებს გარეთ სპორტსმენების ძალადობრივ ქმედებებს შეზღუდავს. ეს აგრძალვები კონტრაქტებით ან საკანონმდებლო აქტებით უნდა გაფორმდეს. ფაქტია, რომ დღეს დაუნჯელობის სინდრომია საქართველოში. რაღაც ამ სპორტსმენებს ასეთ შემთხვევებში უნდა რაღაც შემაკავებელი ნორმა მოვიგონოთ ან სანქცია მოვიგონოთ. ძალიან მარტივია, ჩვენ მოვიფიქროთ ის გზა, რომელიც ისეთ სპორტსმენებს თვითნებობისთვის, რომელზედაც ათამამის, რომ რაღაცით შევაკავოთ რა. გეუნები ფორმაში რო ვიყავი, შეიძლება 15 ადამიანისთვის ისე მომეღო ბოლო, რომ არც აი არც გამიჭirdeboda და არც დავიღლებოდი რა. შეიძლება ერთი 5 წუთში. ლოი ჩაულებრივი ადამიანი რა შემეძლო ესე ამეყვანა და ამეგდო ჰაერში და პროსტა რომ დაცემულიყო და რავი რაღაცა მოსულოდა რა, მაგრამ ეს არასდროს არ გამომიყენებია მე ჩხუბში, მე გარდავქმენი ეს ძალა სპორტში და იმ მიღწევებში რაც შევძელი. რეალურად როგორი სურათი იკვეთება ქუჩაში? კონფლიქტის დროს ახალგაზრდები დახმარებას ფიზიკურად ძლიერ მეგობრებს თხოვენ და ეს ძლიერი მეგობრები ხშირად სპორტსმენები არიან. და თუ მუშტიკრივი იმართება ეს კონფლიქტიც, ბევრად უფრო დამაზარალებელი შედეგებით სრულდება. შეიძლება ყველა ადამიანს რაღაც მოუვიდეს სანჩხუბი და ანუ საქართველოში ისეა, რომ რაღაც აღან შენ ფიზიკურად ცოტა ძლიერი ხარ, შენი მეგობარიც ვერასნობიერებს იმას, რომ შენ არ უნდა გითხარს, რომ აი წამოდი და რაღაც იმაში დაამეხმარე ჩხუბში და იმ ვერც ხდება, რომ შეიძლება ძალიან დიდი პრობლემა შეგიქმნა შენ ამით რა. ესეთი ფაქტები არის საქართველოში სამწუხაროდ რა. რომ ვინც მოაწერს, რომ აი წავიდეს და ვიღაცა ცემოს რაღაცის გულისთვის და იქ დავალებული იყოს, ყველას დედა ვატირე. ისევე როგორც ყველგან ქართულ სპორტში ვაწყდებით განათლების პრობლემას. ანტიძალადობრივი იდეოლოგია სპორტსმენის ჩამოყალიბების პროცესში არასაკმარისად მუშაობს. მოძალადეობა პირდაპირ პროპორციულ დამოკიდებულებაშია ინტელექტთან, რომელიც სპორტსმენისთვის ფიზიკურ სიძლიერესთან ერთად უმნიშვნელოვანესი ნიჭია გამარჯვების მისაღწევად. ზოგადად სპორტში არის საჭირო რა თქმა უნდა ფსიქოლოგიის ჩართულობა. იქიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ბევრ კლუბს, ბევრ ორგანიზაციას არ აქვს უბრალოდ იმის შესაძლებლობა, რომ ფსიქოლოგი დაიქირაოს, მცნელს ეკისრება ის პასუხისგებლობა, რომ იყოს რაღაც დოზით ფსიქოლოგიც ამ კლუბში და არის და იღებს ვალდებულებას, რომ მოთამაშე სწორედ აღზარდოს მაგ მიმართულებითაც. თქვენ სახსაზრდელებთან შაქარაშვილზე ისაუბრეთ. მე რა უნდა ვთქვი, მე დეტალები, თქვენ იცით რა დეტალები იყო, არავინ არის, გამომძიება არის ის, ხო? ანუ მე ჯერჯერობით უძლური ვარ, რომ რაიმე ღირებულე, მე რა ვუთხრა, რომ თქვათ მეგობარი როცა გირეკავს შენ დასახმარებლად, არ წახვიდე? ანუ ხო ხვდები რას ვამბობ? ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია რა, მიმართულებით მე თუ კი დამნაშავია ვიღაცა,
დასაკვირველია, შესაბამისი კუთხით მე დავალაგე მოთამაშეებთან. თუ მეგობარი ურეკავს და მას კონფლიქტი აქვს და პრობლემა უნდა გაყვეს, ხო? ხო და აი მაგაშიც არის ჩვენ ეხა თქვენ ლოგიკას რა გაყვეთ, უნდა გაყვეთ. ხო, აი მაგაშია რა, რომ ჩვენ ყველა ერთად ვიზდებით. არა მარტო საქართველოში, ნებისმიერ ადამიანი იზდება ესე, რომ თან გააჩინა თანადგომის მთავარი პრინციპები და ღირებულები, ხო? რომელსაც ხანდახან ვიღაცა ვერ ღალატობს. შეიძლება თქვას, რა არცალია ეხლა, არ ვარ შე, მაგრამ არის მომენტი, რომ თავად თქვენს ახალგაზრდობაში და პატარაობაში ყველა ყოფილართ იგივე რაღაცის სამბავში, ხო? რომ ძმაკაც როგორ ძმაკაცი თუ აბა შენ გვერდით ვარ, ხო? ამას ვერავინ ვერ უარყოფს და ვერც ერთი ერის შვილი ვერ უარყოფს ამას. რაგბის სამყაროს დუმილი ჯერჯერობით ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დავაცალოთ გამოძიებას, გააკეთოს თავისი საქმე. თუ გამოძიება დაადგენს რაღაცებს, შემდეგ უკვე რაგბის სამყარო უნდა გაერთიანდეს და საკუთარ ახალგაზრდებს ელაპარაკოს, რა თქმა უნდა, მეტი, იმიტომ რომ რაგბისტების ამ საქმეში ფიგურირება ჩვენთვის უკვე არის ის ნიშანი, რომ ჩვენ ახალგაზრდებს ბევრი უნდა ველაპარაკოთ. გიორგი შაქარაშვილი საქმის გამოძიების დასრულებამდე ჯერჯერობით რთული სათქმელია, რა როლი აკისრიათ მის გარდაცვალებაში სპორტსმენებს, მაგრამ ფაქტია, რომ ისინი ამ საქმესთან შემხებლობაში არიან. ჩვენ ყველა ერთად უნდა გავუსწოროთ თვალი რეალობას. და რეალობაა ისიც, რომ ქართულ სპორტს დიდი წარმატებებისთვისაც მიუღწევია და ხშირად გვიამაყია. ყველაზე ემოციურად სპორტული სამყაროდან 19 წლის გიორგი შაქარაშვილის მკვლელობას გურამ კაშია და ვაკო ყაზაიშვილი გამოეხმაურა. სან-ხოსეს გუნდის მე-11 და 37 ნომრებმა მაისურებზე საკუთარი გვარების ქვეშ გარდაცვლილი მომავალი ფეხბურთელის გიორგი შაქარაშვილის სახელი და გვარი დაიტანეს და ფლორიდაში მთელი მსოფლიოს დასანახად მასთან ერთად ითამაშეს.